წარმომადგენლებს, მირესალმები მერის წარმომადგენლებს, პრესის წარმომადგენლებს, ჩემს კოლეგებს. ბიუჯეტის პროექტის წინასწარი განხილვა გაიმართება დღეს, როგორც მოგეხსენებათ, დღევანდელი დღის ჩათვლით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია წერილებით შემოიტანოს თავისი წინადადებები ბიუჯეტში ცვლილების შესახებ. Dargobრივი კომისიები იხილავენ ბიუჯეტს არაუგვიანეს 22 ნოემბრისა, 23 ნოემბერს საფინანსო კომისია და 25 ნოემბერს არაუგვიანეს 25 ნოემბრისა ყველა წინადადებები წარედგინება მერიას. მერია ვალდებულია განიხილოს ჩვენი წინადადებები და 10 დეკემბრის ჩათვლით, არაუგვიანეს 10 დეკემბრისა მან უნდა წარმოადგინოს შემდეგ ჩასწორებული ბიუჯეტი. მე გთავაზობთ რეგლამენტს, მომხსენებელს ძირითადი საკითხების გარშემო მივცეთ 10-15 წუთი და შემდეგ ფიქრობ გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. არის ყველა უმეტესი სამსახურის წარმომადგენლები და ყველა პასუხს გაეცემა მომწურავი პასუხი. ვთხოვ ბატონ ედნარს მოხსნებისათვის 10-15 წუთი. მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, წარმოგიდგენთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტს. მოგეხსენებათ საბიუჯეტო პროცესებისა და ასე ვთქვათ, საკანონმდებლო რეგულირების შესაბამისად ბიუჯეტის პროექტის მომზადება იწყება 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მომზადება დაიწყო მიმდინარე წლის 1 მარტიდან. შესაბამისად, ყველა ის ეტაპი, ყველა ის პროცედურა, რაც კანონმდებლობასთან არის შესაბამისობაში გავლილი იქნა. აქვე მინდა იმ გარემოებებისთვის, სანამ ზოგად პარამეტრებზე გადავალ, უბრალოდ მოგახსენოთ დეტალურად. დაახლოებით ივნისის 1 ივნისისთვის საკრებულოსთვის გადმოგზავნილი იქნა პრიორიტეტების დოკუმენტი, სადაც კონკრეტულად იქნა ასახული თუ რა მიმართულებებით აპირებს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტი, ასე ვთქვათ, თანხების მიმართვას. ეს პრიორიტეტები შეეხებოდა როგორც საბიუჯეტო სახსრებს, ასევე არასაბიუჯეტო სახსრებს. ეს განიხილება იმ მიმართულებით, რომ მოგეხსენებათ, ბიუჯეტი ეს არის ერთადერთი მიმართულება, სადაც მხოლოდ საბიუჯეტო სახსრებია გაერთიანებული და გარდა ამისა მუნიციპალიტეტი აქტიურად იყენებს და ახორციელებს დონორი ორგანიზაციებიდან როგორც სესხლის სახით აღებული თანხების ფარგლებში კაპიტალური პროექტების დაფინანსებას, ასევე დონორი პროექტების გრანტების სახით მიღებული თანხებიდან არაერთ მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტს ვახორციელებთ. შესაბამისად, ამ ბიუჯეტში მხოლოდ და მხოლოდ ასახული იქნება საბიუჯეტო სახსრები და ხშირ შემთხვევაში დეტალურ ინფორმაციასაც რა თქმა უნდა მოგაწვით. რაც შეეხება კონკრეტულად 2020 წლის ბიუჯეტს, ამ პარამეტრთან მიმართებაში მოგეხსენებათ, ეს არის პირველადი ვარიანტი. პირველადი ვარიანტით განიხილება დღის მდგომარეობით არსებული მონაცემები და შესაბამისად ეს ექვემდებარება შემდგომ დამუშავებას და არ არის გამორიცხული ისევე როგორც მრავალი წელი ეს მოცემულობა, შემოსულობების დინამიკა გაიზარდოს. წლებია უბრალოდ პრაქტიკისთვის გამოვიყენებ მაგალითად მიმდინარე წლის ბიუჯეტი საწყის ეტაპთან მიმართებაში დაახლოებით 14 მილიონი ლარით გავზარდეთ. რაც შესაბამისად დღესაც ამ კუთხით მიდის აქტიური მუშაობა. 2019 წლის ბიუჯეტი პირველი რაც რომ დავგეგმეთ, შემდგომ გაიზარდა, დღეის მდგომარეობით უკვე 14 მილიონით არის გაზრდილი. შესაბამისად ეს დინამიკა შედარება, რასაც არის ეხლა ცხრილებზე ნაჩვენები, რასაც დეტალურად მოგახსენებთ, ის გარემოება არის, რომ უკვე დღეს მოქმედ ბიუჯეტთან არის შედარებული და თუ განვიხილავთ 2019 წლის საწყისთან მიმართებაში დაახლოებით 1,5 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ეს მცირედი მონახაზი იმისთვის, იმ გარემოებებისთვის, რომ ვიცოდეთ, როგორ ხდება შემდგომ საბიუჯეტო პროცესი. რაც შეეხება უშუალოდ დეტალურად კონკრეტულად, მოგეხსენებათ, ბიუჯეტი დაახლოებით 500 გვერდამდე დოკუმენტია, დეტალურადაა ყველა ღონისძიება ჩაშლილი, თუ რა პარამეტრებს მოიცავს, რა მიმართულებით არის საბიუჯეტო სახსრები მიმართული, ამიტომ ამ ყველა მონაცემების გადმოცემას ვერ შევძლებ, როგორც ბატონმა სულიკომ თქვა, ძირითად პარამეტრებს განვიხილავთ და ნებისმიერი შეკითხვა პროგრამების მიმართულებით აქ არის ისევე როგორც მეც, ქალაქ ბათუმის ვიცემერი ბატონი ჯაბა, ასევე შესაბამისი სამსახურის და ორგანიზაციების ხელმძღვანელები და დეტალურ კითხვა-პასუხის რეჟიმის შემთხვევაში დასმულ კითხვებზე გაეცემა პასუხი. და რა თქმა უნდა, ისევე როგორც შემდგომ შენიშვნების სახით დაბრუნებულებზე იქნება განმარტებები, შესაძლებლობების ფარგლებში გათვალისწინებული საკითხები და შემდგომ ამის ასახვა შემდგომ საბოლოო პროექტში.
უშუალოდ რაც შეეხება ძირითად პარამეტრებს. საბიუჯეტო პარამეტრების მიხედვით, ანუ შემოსავლები ჯამში დაგეგმილია 156 მილიონი, ოღონდ ეს არის დაახლოებით გადასახადებში 76.303.000 ლარი, რასაც გულისხმობს ქონების გადასახადის სახიდან მიღებული შემოსავალი და ასევე სახელმწიფო ბიუჯეტიდან დამატებითი ღირებულების გადასახადში წილი. ეს პარამეტრი მთლიანად ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებით განისაზღვრება არსებული კანონმდებლობის მიხედვით, მაგრამ იმ გარემოებას თუ გავითვალისწინებთ, რომ ქონების გადასახადი წლებია ზრდადია, არ არის გამორიცხული წლის მიმართებაში ეს პარამეტრის გასდა მოვთხოვოთ. რაც შეეხება DGG-ს, ამ პარამეტრს იგივეს ვინარჩუნებთ, რასაც ვთხოვთ. გრანტებთან მიმართებაში 26 მილიონია, ეს არის კაპიტალური ტრანსფერი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან, შესაბამისად ეს ტრანსფერი იქნა ასახული. შემდგომ მოდის სხვა შემოსავლები, აქ გვაქვს 44.157.300 ლარი, ძირითადში ამ მიმართულებით კლასიფიცირდება სხვადასხვა ტიპის მოსაკრებლები, როგორიც არის სათამაშო ბიზნესის მოსაკრებელი, დასუფთავების მოსაკრებელი, გარდა ამისა არის სანებართო მოსაკრებელი, ჯარიმების სანქციები და სხვა არაკლასიფიცირებელი მოსაკრებელი. აქ ერთადერთი პარამეტრი, როგორც წლებია დინამიკას ვინარჩუნებდით, არ არის ზრდადი სათამაშო ბიზნესის მოსაკრებელი, სხვა პარამეტრების მიხედვით ზრდადია დინამიკა და შესაბამისად იზრდება ეს მაჩვენებელი. რაც შეეხება ხარჯებთან მიმართებაში, ეს მოცემულობა გვაქვს, ოღონდ ეს არ არის ბიუჯეტის მთლიანი სურათი, უბრალოდ არის ბალანსის მიხედვით, რომ დავინახოთ ბიუჯეტი დეფიციტურია თუ ასე ვთქვათ პროფიციტურია. ჩვენ შემთხვევაში შემოსავლების, ანუ ჯობნის მიმდინარე ხარჯების დაფარვას ფინანსური თვალსაზრისით ეს კარგი მაგალითია და მუნიციპალიტეტი ამ მხრივ მსოფლიო ბანკის შეფასების მიხედვით კარგ მაჩვენებელს აჩვენებს. რაც შეეხება უშუალოდ რო გადავიდეთ შემდეგ ასე ვთქვათ გვერდზე, სადაც უშუალოდაა ნაჩვენები ის ყველა ის პარამეტრი, სადაც თუ როგორ ხდება დათვლა. შემოსულობები ჯამში 158.460.000 ლარია, მათ შორის შემოსავლებზე დეტალურად მოგახსენეთ 156.460.000, არაფინანსური აქტივების კლება 12 მილიონია, ეს არის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების პრივატიზებიდან გაყიდული თანხები. შემდგომ ეს ყველა ჯამში აისახება გადასახდელებში, გადასახდელები აქ არის ანუ კლასიფიცირებული მსხვილი მუხლებით, იმიტომ რომ ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ხარჯებში არის 99.271.900, არაფინანსური აქტივების მიხედვით 37.856.900 ლარი. როგორც ხედავთ, ხარჯვით ნაწილში არათუ ზრდა, ცოტათი შემცირება გვაქვს. ესეც დადებითი ეფექტის მაჩვენებელია, ვინაიდან ხარჯვითი თანხების შემცირება, ისევ როგორც სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების წინაშე აღებული გვაქვს ეს ვალდებულება და ვამცირებთ წლების მიხედვით რა და შესაბამისად კარგი დინამიკა გვაქვს. და შემდგომ არის ვალდებულებების კლება, ეს არის ყველა იმ აღებულ სესხზე, ანუ სესხის დაფარვის თანხები. ეს რაც შეეხებოდა მსხვილ პარამეტრებს, დეტალურად კონკრეტულ მათგანებზე გადავალთ, ეს არის უბრალოდ შემდგომი დინამიკა, თუ როგორ კლასიფიცირდება შემოსულობები პროცენტული მაჩვენებლებით რა, ანუ რო დავინახოთ ზოგადი პარამეტრების მიხედვით, ანუ როგორც ხედავთ, გადასახადების წილი საკმაოდ გაზრდილია 48.8%-მდე. შემდგომ არის უბრალოდ წლების მიხედვით დინამიკის შედარება, ეს გულისხმობს თუ რომელ წელში შემოსულობების დინამიკა როგორი ზრდებოდა, უბრალოდ წელთან მიმართებაში რომ მცირედია, ესეც მოგახსენეთ, რომ ტრანსფერების ხარჯზე შემდგომ ზრდით, ამ კუთხით აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, ისევ როგორც ავტონომიური რესპუბლიკური ბიუჯეტთან მიმართებაში, ასევე ცენტრალურ მთავრობასთან და შესაბამისად ესეც აუცილებლად გაიზრდება. ეს გვაქვს ხარჯვითი, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, თუ როგორ ნაწილდება, რა მიმართულებით, რა პროცენტული ნაწილს შეადგენს. შემდგომ არის უკვე პრიორიტეტების მიხედვით, უბრალოდ ეს არის პრიორიტეტების მიხედვით ნაჩვენები, დინამიკა, თუ რა მიმართულებები გვაქვს, ეს არის მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარება, ქალაქის დასუფთავება, ეკოლოგიური მდგომარეობა, სარეკრეაციო ინფრასტრუქტურის განვითარება, განათლება, კულტურა, ახალგაზრდობა, ხელშეწყობა და სპორტი, ასევე ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა, გვაქვს ასევე ქალაქის ეკონომიკური და ურბანული განვითარება, მუნიციპალური სერვისების განვითარება და ბოლოს არის წარმომადგენლობით და აღმასრულებელი ორგანოების დაფინანსება. რაც შეეხება თვითეული ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, პროგრამების და პრიორიტეტების მიხედვით დაფინანსებების მოცულობას, როგორც ხედავთ, აქ არის ციფრობრივი მაჩვენებელი და გარდა ამისა არის დინამიკა ნაჩვენები, თუ რა პროცენტულ
წილის შემადგენლობა აქვს თითოეულ მათგანს. მაგალითად, მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარება 58 მილიონი მიიმართება, ქალაქის დასუფთავებაზე და ეკოლოგიაზე 13 მილიონი 79,000 მიიმართება. უკაცრავად გავაგრძელებ, შემდგომ არის განათლების მიმართულებით 16 მილიონი 893,000 ლარი მიიმართება, შემდგომ არის კულტურა, ახალგაზრდობა და სპორტი 12 მილიონი 999,400 ლარი მიიმართება, ასევე გვაქვს ჯანმრთელობა და სოციალური უზრუნველყოფა 15 მილიონი 271,900 ლარი, ქალაქის ეკონომიკური და ურბანული განვითარება 560,000 ლარი, შემდგომ არის მუნიციპალური სერვისების განვითარება 6 მილიონი 71,800 და ასევე გვაქვს წარმომადგენლობით და აღმასრულებელი ორგანოების დაფინანსება ჯამში 35 მილიონი 157,000 ლარი მიმართება, მაგრამ აქ კლასიფიცირდება სესხების მომსახურება, სადაც ამ თანხაში მთლიანად 26 მილიონი 952,000 ლარი ამოცემულობას შეადგენს. რაც შეეხება კონკრეტულად თვითეულ პრიორიტეტის მიხედვით რო გავყვეთ, ცალსახა და ოღონდ გამსხვილებული თანხები, უბრალოდ დეტალურად რო ჩავყვეთ, მოცულობითი ძალიან დიდია და რა ვიცი, ესე გამიჭირდება მეც რომ დროის წაიღებს, ამიტომ საკრებულოს დაფინანსება 1,650,000-ია, მერიის დაფინანსება 5,638,600 ლარია, ასევე ვთქვათ, სესხების ოღონდ აქ ითვალისწინება მხოლოდ ძირი თანხის დაფარვა და პროცენტები არ შედის 19 მილიონია, შემდგომ სარეზერვო ფონდი 750,000-ია, 50,000-ია დავალიანება სასამართლო გადაწყვეტილებებისა და წინა პერიოდი, შემდგომ მოდის წვევანდელების ტრანსპორტირება, საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლება და მუნიციპალიტეტის საჯარო მოსამსახურეთა პროფესიული განვითარება, სადაც 55 და 40,000 ლარია. შემდგომ გვაქვს უბრალოდ ძირითად მონახაზებზე გადავალ, რომ დიდი დრო არ დავკარგო, თუ რა მიმართულებით რა არის, გვაქვს ინფრასტრუქტურის განვითარება, მთლიან ბიუჯეტში 58 მილიონია, ბიუჯეტის წილი მასში 27% შეადგენს, სადაც საგზაოზე 29 მილიონი 146,000 ლარი შეადგენს, სატრანსპორტო სერვისების განვითარება ეს ავტოტრანსპორტია 8 მილიონი 729,000 ლარი შეადგენს, საბაზისო კომუნალური ინფრასტრუქტურის განვითარება, სადაც შედის სანიაღვრე არხების და წყლის სისტემებთან დაკავშირებული და ასევე კომუნალური ინფრასტრუქტურის დაწესებულებათა რეაბილიტაციის ფარგლებში თანამონაწილეობა ჯამში შეადგენს 11 მილიონი 852,900 ლარს, ასევე არის საბინაო ფონდის განვითარება, სადაც კლასიფიცირდება ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების ხარდაჭერის პროგრამა და ასევე საცხოვრებელი საახლის მშენებლობა, სადაც თანხა შეადგენს 4 მილიონი 899,700 ლარს, შემდგომ მოდის სასაფლაოების მოწყობა, მოვლაპატრონობა 606,000 ლარი, ასევე არის ინფრასტრუქტურის პროექტების დაგეგმა და მართვა, აქ კლასიფიცირდება დეტალობისთვის, რომ ვთქვათ, საქალაქო სამმართველო და ასევე ახალი კაპიტალური პროექტებისთვის შესაბამისი საპროექტო სახართავრიცხო დოკუმენტაციების შესყიდვა, სადაც არის 2 მილიონი 325,900 ლარი. და შემდგომ მოდის ქალაქის კეთილმოწყობა, სადაც ქალაქის გაფორმება კლასიფიცირდება და შეადგენს 836,000 ლარს. შემდგომ მოდის ეკოლოგია და დასუფთავება, უბრალოდ პრიორიტეტების მიზნები ის, რომ ჩვენ გარემოს გაუმჯობესებას ემსახურება და ეკოლოგიას შესაბამისი დასაბუთების მიხედვით და გვაქვს ამ ღონისძიების მიმართული ფინანსური რესურსი 13 მილიონი 200 ლარი, სადაც 9 მილიონი 304,000 წმინდა ასე ვთქვათ ქალაქის დასუფთავების ღონისძიებებს მოხმარდება, ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება, რასაც კლასიფიცირდება პარკებისა და გამწვანების სამსახურის ღონისძიებები, შესაბამისად ამ მიმართულებით 3 მილიონი 855,600 ლარი დაიხარჯება მომავალ წელს. შემდგომ მოდის უბრალოდ პრიორიტეტები ესე დავალაგეთ ინფრასტრუქტურა და შემდეგ ვთქვათ განათლება და რაღაცა, ეს არის ეკონომიკური ურბანული განვითარება, აქ გვაქვს ორი პროგრამა და ერთი არის ქალაქის გეგმის განვითარება, მოგეხსენებათ ეს პროექტი წელს დაიწყო, მაგრამ გამოცხადდა კონკურსი და ვერ შედგა, შემდგომ არსებული საკანონმდებლო ცვლილებების შესაბამისად გადამუშავდა პროექტის ვარიანტი, უკვე მზად არის, არქიტექტურის სამსახური ალბათ დეტალებზე ისაუბრებს და უკვე გამოცხადდება, მაგრამ ეს პროექტი ერთ წელიწადს ვერ დასრულდება თავისი სპეციფიკის გათვალისწინებით, ამიტომ დაახლოებით წელს თუ დავიწყეთ 3 წლიან 2021-ში დასრულდება რა, იმდენად შრომატევადია, შესაბამისად 510,000 ლარამდეა სავარაუდოდ გათვალისწინებული თანხა. შესაბამისად თუ სამუშაოები მეტი შესრულდა, თანხის გადმოწევა შეიძლება არის საბიუჯეტო პროცესებიდან გამომდინარე.
და გვაქვს შემდგომ 50000 ეკონომიკური პროფილის გაძლიერება, ეს არის სხვადასხვა დამეგობრულ ქალაქებთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მსოფლიო ორგანიზაციების მიხედვით სხვადასხვა ტიპის ფორუმების ჩატარება. შემდგომ მოდის განათლების მიმართულებით, როგორც მოგეხსენება, ჩვენს მიმართულებაში შედის ყველამდელი აღზრდა განვითარება, ამ მიმართულებით ჯამში 15.600.000 ლარია, რაც მთლიანი ბიუჯეტის 10% შეადგენს, აქ ყველაზე დიდი თანხა მოცულობითი არის 16.699.000 ლარი საბავშვო ბაღის მიმართულებით, ეს მოიცავს ისევე როგორც ასევე ვთქვათ, საბავშვო ბაღებისთვის მიმდინარე ხარჯების დაფარვას, მიმდინარე რემონტს და ასევე იმ ერთი ახალი ბაღის დასრულებას, რომელიც შედის ლერმონტოვის 91-ის მიმდებარედ ახალი ბაღის მშენებლობის დასრულება. 2 წლიანი პროექტია და მომავალ წელს დასრულდება ზაფხულამდე. ანუ ის თანხა შედის. შემდგომ მოდის პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, რასაც კლასიფიცირდება, აქ არის სტიპენდია და სხვადასხვა ტიპის დახმარებები და ზოგადი განათლების ხელშეწყობა, აქ არის ინკლუზიური მიმართულებით დაფინანსება და გარდა ამისა კლასიფიცირდება იმ მოსწავლეებისათვის, ვინაც ვერ შეძლო, ანუ რამოდენიმე წლის შემდეგ, ასე ვთქვათ, საბაზისო განათლების დაფარვა, იმ დაუფარავს მუნიციპალიტეტი, ამას კანონმდებლობა ითვალისწინებს. შემდგომ გვაქვს კულტურა, რელიგია, ახალგაზრდობის განვითარების ხელშეწყობა, უბრალოდ პრიორიტეტების დასაბუთებულობა, დეტალურად ციფრული მაჩვენებელზე რო გადავიდეთ, აქ მიიმართება ჯამში 13 მილიონი ლარი, დაახლოებით მისი წილი მთლიან ბიუჯეტთან მიმართებაში 8%-ია, აქ გვაქვს სპორტის განვითარების ხელშეწყობა 5.241.900, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ძირითადად საკლუბო მიმართულებით და სპორტის ტურნირების დაფინანსება, ამ კუთხით წინა წელს გაცილებით მეტი ფინანსური რესურსი იყო, მაგრამ იმ პროექტმა, რასაც მაგალითად საფეხბურთო დაფინანსება გადავეცით კერძო ინვესტიციას, ამ კუთხითაც ახალ ინიციატივებზე მიდის მუშაობა, მაგრამ საწყის ეტაპზე მაინც ვითვალისწინებთ, რომ ეს პროექტი არ შეჩერდეს. შემდგომ მოდის მუნიციპალური სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება, აქ კლასიფიცირდება ყინულის სასახლის მოვლა შენახვა და სხვადასხვა სპორტული ინფრასტრუქტურული სამუშაოების, ასე ვთქვათ, ჩატარება. შემდგომ არის კულტურული ღონისძიებები, აქ კლასიფიცირდება ბათუმის მიერ დაანონსებული სხვადასხვა სანახაო ღონისძიებების ჩატარება და ასევე კულტურის ცენტრის დაფინანსება და ბიბლიოთეკის დაფინანსება შედის, ასევე მოდის კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და განვითარება, მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტი ახორციელებს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციას, ერთი პროექტი არის გარდამავალი, მიდის ახალი პროექტებზე დამუშავება, მაგრამ გარდა მუნიციპალიტეტისა, მოგეხსენებათ, კერძო ინვესტიციებითაც მიმდინარეობს დაფინანსება და შესაბამისად შემდგომ ეკონომიების ხარჯზე განიხილება მინიმუმ ერთი პროექტის დაფინანსებაც. ანუ ეს შემდგომ ან მეორე პროექტზე მოხდება, ან შესაბამისი, ასე ვთქვათ, დარჩენილი ეკონომიების ხარჯზე, რაც წლებია პრაქტიკას ვიყენებთ, იმის ხარჯზე. შემდგომ გვაქვს ჯანმრთელობისა და სოციალური უზრუნველყოფა, ამ კუთხით გვაქვს დაახლოებით 15.300.000 ლარი, მთლიანად, ასე ვთქვათ, მიიმართება, აქ შედის როგორც სოციალური, ასევე ჯანმრთელობის მიმართულებით და ასევე არის სანიტარული მიმართულებით, ზოგადი სიტუაციის მართვის მიმართულებით თანხების დახარჯვა და დაფინანსება. საერთო ჯამში ბიუჯეტის 10%-ია, ჯანდაცვის მიმართულებით 3.551.500 ლარია, ხოლო სოციალური მიმართულებით 10.590.400 ლარია და სანიტარული ზედამხედველობის მიმართულებით 717.000 ლარია. მოკლე მონახაზი რო გავაკეთო, ამის შემდგომ ბევრი ფორმატი არა გვაქვს და უბრალოდ რო დავაკონკრეტოთ, ჯანდაცვის მიმართულებით მიმდინარე წელთან მიმართებაში დინამიკის მიხედვით თუ წყილებს შევადარებთ, შემცირება, მაგრამ ეს შემცირება არ არის ასახული ჩვენ პროგრამაში შევამცირეთ, პირიქით აქ მოხდა ესეთი შემთხვევა, რომ ჩვენს მიერ აქამდე წელსაც ფინანსდება ბათუმის სასწრაფო დახმარების ცენტრი, ამის დაფინანსებას მომავალი წლიდან წაიღებს სახელმწიფო ბიუჯეტი, შესაბამისად ეს ფინანსური რესურსი მთლიანად გამოსდავისუფლდა. წელს მაგალითად დაახლოებით 2 მილიონ ლარამდე ჰქონდა გათვალისწინებული იმ ავტომანქანების შეძენის ხარჯების ჩათვლით. გარდა ამისა მცირდება მოწყვლადი მედიკამენტების დახმარების პროგრამა, სადაც რიგი პროგრამების, მედიკამენტების დაფინანსება სახელმწიფო უზრუნველყოფს და შესაბამისად ჩვენ აღარ განვახორციელებთ და ასევე ხორციელდება C ჰეპატიტის მიმართულებით პროგრამა სახელმწიფო გადაიღებს და ჩვენ არ დავაფინანსებთ. ამის ხარჯი თუ ჩავთვლით, ეს არის და შემცირება, მაგრამ რეალობაში რიგ შემთხვევაში ღონისძიებების მიხედვით ისევე როგორც ბენეფიციართა კატეგორიები დაემატა, რაოდენობები გაიზარდა, შესაბამისად ზრდა არის. მაგრამ წმინდა ფინანსური თვალსაზრისით უბრალოდ შემცირდა, მაგრამ ამის ხარჯზე. რაც შეეხება სოციალური მიმართულებით, აქაც ზრდა არის
ზრდა არის ძირითადად სამი მიმართულებით, ეს არის ბენეფიციართა კატეგორიის რაოდენობის ზრდა და რიგ შემთხვევაში სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებზე ახალი მიმართულებით დამატება. დეტალურად ეს რა თქმა უნდა პროგრამაში არის ჩართული. ასევე არის სანიტარული ზედამხედველობა, ეს ძირითადად პარამეტრი შენარჩუნდა, მცირეთი შემცირდა, ოღონდ აქაც ისიც რაც სახელმწიფომ წაიღო საკუთარ თავზე დაფინანსება, ესაკუთარ ცხოველების მიმართულებით დაფინანსებაზე და ეს თანხა შემცირდა მხოლოდ და მხოლოდ. შემდგომ გვაქვს მუნიციპალური სერვისების განვითარება, აქ არის სიახლე ის რომ წელს გვაქვს მხოლოდ ერთი პროგრამას ვახორციელებით, ეს არის სერვის ცენტრების მშენებლობა და მუნიციპალური სერვისების მართვის მოვლა შენახვის ღონისძიებები იყო. მომავალ წელს, როგორც იცით საკრებულოს დეპუტატებმა რომ წარმოდგენილი იქნა ახალი IP-ის დაფუძნება, ესაა მუნიციპალური ინსპექცია, რომლის დაფინანსება წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტით დაახლოებით 3.142.000 ლარია. ამ მიმართულებით ჯერ კიდევ აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, შესაბამისად ეს არის პირველადი ვარიანტი და არ გამოვრიცხავთ გარკვეული რიგის კორექტირებებს. ეს მოგეხსენებათ უკვე დეტალურად არის, თუ რაიმე საზოგადოებას ასე ვთქვა დეტალურ საკითხებთან აინტერესებს კითხვები, რა თქმა უნდა მზადა ვარ. და შესაბამისობაში ჯამში მთლიანობაში ეს იყო უბრალოდ გამჭვირვალობასთან და ასე ვთქვათ ანგარიშვალდებულებასთან გავაკეთებ ზოგად კონტექსტს, სანამ ამ ნაწილზე გადავალ ერთი რამ მინდა დავანონსო, რომ ეს არის წმინდა სახის ფინანსური სახსრები, რასაც ბიუჯეტი ვითვალისწინებთ ამ პროექტში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ბათუმის მუნიციპალიტეტზე სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები არ განხორციელდება. მოგეხსენებათ ბათუმის ტერიტორიაზე გარდა ბათუმის ბიუჯეტისა ხორციელდება ავტონომიური რესპუბლიკიდან სხვადასხვა პროექტების დაფინანსება. გარდა ამისა, ბათუმის მუნიციპალიტეტს აქვს დონორებიდან მიღებული სხვადასხვა ტიპის გრანტები და სესხები. გრანტებს რაც შევეხოთ, მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს ახალი 8 ერთეული ელექტროავტობუსების შემოყვანა, ეს სესხის ფარგლებში ხორციელდება. ასევე არის მოზიდული 8 მილიონ ევრომდე გრანტი, რომელიც საბავშვო ბაღების ასე ვთქვათ ენერგოეფექტურობას მოხმარდება, ეს მთლიანად გრანტია და გარდა ამისა, იმისა რაც სესხები დღემდე გვაქვს, აღებულია ახალი 60 მილიონის სესხი, რომელიც შემოერთებულ ტერიტორიებზე კომუნალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას მოხმარდება და იმ პროგრამას აღმოფხრის, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს ფინანსური რესურსებს საერთოდ ჯამში თუ გავითვალისწინებთ, ეს სულ სხვა დინამიკას გვაძლევს და არა იმას, რაც ეს ბიუჯეტია. რაც შეეხება ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესს და გამჭვირვალობას, მოგეხსენებათ, რომ ბათუმის მუნიციპალიტეტი ამ კუთხით ერთ-ერთი მოწინავე მუნიციპალიტეტია, იმ გარემოების გათვალისწინებით, ისევე როგორც მუნიციპალიტეტის მერია და მერი და ასევე საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს დეპუტატები, ისევე როგორც მაჟორიტარები ჩათვლით, თითოეული მათგანი თავის სამაჟორიტარო ოლქში აკეთებენ კონკრეტულ შეხვედრებს და ამ შეხვედრების ასე ვთქვათ მოქალაქეთა ჩართულობის ნაწილის მიხედვით ხდება იმ პროგრამების გათვალისწინება, რა თქმა უნდა, შეზღუდული რესურსების ფარგლებში, შესაძლებლობების ფარგლებში შესაძლებლობაც გვაქვს. ეს არის პირველადი ვარიანტი და შესაბამისად ის შენიშვნები, რაც შემოვა, ამის გადამუშავება მოხდება, არსებული რესურსების ფარგლებში მოხდება გათვალისწინება და გარდა ამისა ვიმედოვნებთ, რომ აქტიურად მიმდინარეობს როგორც ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოლაპარაკება, ისევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასთან, ტრანსფერების გაზრდასთან დაკავშირებით და აუცილებლად გაიზრდება ის, რომ დინამიკაში ყოველ წელიწადს ვზრდით ეს საკრებულოს წევრები მგონი დაგვეთანხმებით, მაგრამ მეორედ პროექტზეც გვინდათ, რომ რაღაცა ნაწილი ტრანსფერი მოვიზიდოთ და აქტიურად გავზარდოთ ეს ბიუჯეტი. როგორ? ჯამში, კი ბატონო, ჯამში ეს იყო საერთო ჯამში, თუ რაიმე შეკითხვებია, რა თქმა უნდა, შესაბამისი სამსახურები არიან ისევე როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელები და გიპასუხებთ. უბრალოდ ეს არის მოკლე მონახაზი იმ 500 გვერდიანი დოკუმენტისა, სადაც დეტალურად და ჩაშლილი თუ რა მიმართულებით იხარჯება. ამის გადმოცემა ესე მარტივი აქ ეს ჩვენთვის შეუძლებელი იქნებოდა, უნდა ზოგად პარამეტრებზე, ამიტომ მოგვიწია საუბარი. ბატონო ედნარ, წინა წლების გამოცდილებით საშუალოდ წლის განმავლობაში რა თანხის მობილიზება ხდებოდა სხვადასხვა ან ტრანსფერებით, ან შემოსავლებით, ან რაღაცებით, დაახლოებით რამდენი მილიონით გვეცდებოდა ბიუჯეტი და იგივე მოლოდინში ვართ თუ არა. თუ ვართ იგივე მოლოდინში, მაშინ რა თანხის გაზრდის შემთხვევაში თუ გაქვთ ჩამონათვალი პრიორიტეტების მიხედვით, რომ სად გაითვალისწინებთ ამ შემოსულ თანხას. ბატონო, მოგახსენეთ ბატონო სულიკო, აქ არის ესეთი დინამიკა, რომ თუ ავიღებ წინა მინიმუმ 3 წელს და თუნდაც ყველა იმ გასულ პერიოდს, რაც ჩემი სამუშაო გამოცდილებიდან არის, ყოველწლიურად საშუალოდ მინიმუმ, ასე ვთქვათ, 15 მილიონი, 16 მილიონი, 10 მილიონზე ნაკლები ერთ წელიწადს იყო მხოლოდ. სხვა შემთხვევაში მინიმუმ იზრდება. ეს არის ტრანსფერების მოზიდვის შესაძლებლობა, ასევე
ასევე არის ჩვენი საკუთარი შემოსავლების წლის შემდგომ ანუ ნამეტი შემოსულობები და ასევე ხშირ შემთხვევაში ხდება ანუ ეს ორი ფაქტორი და გარდა ამისა დარჩენილი ეკონომიები. მაგალითად წელს რო 2019 წლის ბიუჯეტი დაუგეგმეთ, საშუალოდ 40 პროექტი არ იყო რაც გათვალისწინებული მეორე პროექტში და შემდგომ ცვლილებების იმ 5 ცვლილების ფარგლებში სხვადასხვა ტიპის მოცულობით დაახლოებით 40-მდე მსხვილი პროექტი იქნა შემოტანილი, რომელიც იქნა დაფინანსებული. ეს ეხება ბინათ მესაკუთრეთა პროგრამებს, მოგეხსენებათ იქ ძალიან მცირედი თანხით დავიწყეთ და შემდგომ გავზარდეთ და ასე ეხება სხვადასხვა ტიპის სანიაღვრე და გზების სამუშაოებს, რომელიც დეტალურადაა თუნდაც ამის შედარებაზეც შესაძლებელია გაკეთება. ამიტომ ამ კუთხით რა თქმა უნდა ზრდადი იქნება და გარდა ამისა შესაბამისად ამ რესურსების მობილიზებას გეგმავთ და მოლოდინი გვაქვს აქეთკენ რომ ვექნება ამის შესაძლებლობა. რაც შეეხება პროექტების ჩამონათვალს, მოგეხსენებათ აქტიურად მიმდინარეობს ისე როგორც საკრებულოს წევრებიდან ასევე ბატონ ლაშას მიმართულებით მოქალაქეთა შეხვედრა, ხდება რეესტრის გაკეთება, რეესტრი გულისხმობს იმ პრობლემების და აქტუალური საკითხების ჩამონათვალი. ამ აქტუალურ საკითხებს განიხილავს შესაბამისი სამსახურები კურაციების მიხედვით, მაგალითად რიგი საკითხების გადაწყვეტას რა სამართლებრივი ასპექტების დევს, ანუ გარდა ფინანსურისა იქ ქონების საკითხია შეიძლება სამართლებრივად ჩვენი უფლება არ იყოს რაღაცა, ეს ჩამონათვალი არის და პრიორიტეტების მიხედვით ეს ჩამონათვალი არის ჯამში ასე ვთქვათ, პროექტები, რომელთაც გათვალისწინება ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს რაიმე ფინანსური რესურსის მოძიების შემდგომ. დაახლოებით გვაქვს გაცილებით 50 მილიონამდე პროექტი, იქედან სხვადასხვა ვარიანტებია, ანუ პირველადი ვარიანტი, ანუ სასწრაფოდ აუცილებელი რომ მოხდეს 30 მილიონამდე თუ 27-დან 12 მილიონამდე დაახლოებით, ანუ ზეპირად არ მახსოვს ჩამონათვალი ჩვენება რა თქმა უნდა შეგვიძლია ამ საკითხებისა საკრებულოსთვის. მეორადი ვარიანტით კიდე 10 მილიონის დამატება და მესამე ვარიანტი, მაგრამ ეს რაც უფრო ვარიანტები იზრდება, ანუ ის რესურსებზე იქნება დამოკიდებული. დიახ, ძალიან. ანუ თქვენ ბრძანეთ, რომ 8 მილიონი ევრო გრანტის სახით უსწორად გავიგე მოხმარდება ბაღების ენერგოეფექტურობას, ხო? კი, ამაზე არის შესაძლებელი. ანუ არა, უბრალოდ მაინტერესებს მიმდინარე წელს უნდა აუჩვისოს ეს 8 მილიონი თუ რამდენიმე წლიანი პროექტია. მოგესალმებით. ეს პროექტი უკვე წელს, ასე ვთქვათ, აქტიურ ფაზაში არის შესული. ეხლა საკონსულტაციო კომპანია გამოვლენილი არის, რომელმაც საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია გამოვლენილი არის, რომელმაც უნდა მოახდინოს დაპროექტება. ეტაპობრივად მოხდება განხორციელება, რადგანაც უნდა მოხდეს ბაღებში, არსებულ ბაღებიდან, რომელსაც რეაბილიტაცია ჩაუტარდება, გადანაწილება მიმდებარე ბაღებში შესაბამისად, ეს ერთწლიანი არ მრავალწლიანი პროექტი იქნება. გებია, მადლობთ, იმიტომ რომ ახლა 8 მილიარდი ევროს დახარჯვა ერთ წლის განმავლობაში, საკმაოდ 8 მილიონი მილიარდი არა და საკმაოდ ბევრ სამუშაო ადგილსაც შექმნიდა და ამიტომ საინტერესო იქნებოდა. 8 მილიონი ევრომდე არის კი და სხვადასხვა საპილოტე პროექტი არის და შემდგომ უკვე იგეგმება მთელი საქართველოს ფარგლებში ასევე. ეცილი, მადლობთ. კიდე თუ გსურთ მეგობრებო. ძალიან. მოგახსენებთ, ანუ ჩვენ შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ მოახსენეთ 60 მილიონი ევროს სესხის აღება. პრობლემა არის ყველაზე დიდი ქალაქის შემოერთებული ტერიტორია, ამ კუთხით ის მართალია საბიუჯეტო სახსრები ჯერჯერობით არ არის ჩადებული, მაგრამ სამომავლოდ ის საბიუჯეტო სახსრები ისევე როგორც არსებულ სესხს მიყვება მიწისქვეშა კომუნიკაციები დამთავრების შემდგომ ასე კეთილმოწყობის სამუშაოებზე მიმართება საბიუჯეტო სახსრები, ეს იქნება მომავალი წლისთვის საკმაოდ დიდი პროექტი მასშტაბური ოღონდ არაბული საბიუჯეტო სახსრებით, მაგრამ დღესდღეობით მიმდინარეობს აქტიურად მუშაობა ავარიულ სახლებთან დაკავშირებით, აქ არის როგორც ისევე როგორც დონორ ორგანიზაციებთან მოლაპარაკებები, ასევე არის სხვადასხვა სამუშაო ვარიანტების განხილვა. ამიტომ ეს პროცესი უბრალოდ ვერ მოესწრო ამ ეტაპამდე დასრულება და ვფიქრობთ, რომ თუ შესაძლებლობა არის ის რა ვარიანტი ჩვენ გვინდა რომ გამოვიდეს, მეორე პროექტში მოხდება აუცილებლად. ანუ ამ მიმართულებით იგეგმება ეს ორი შეიძლება ასე ვთქვათ სიახლის დაანონსება ჩვენთვის,
ხოლო სხვა შემთხვევაში იმ გარემოებების გათვალისწინებით, რომ აქტიურად მიმდინარეობს იმ KFS პროექტში მიწისქვეშა კომუნიკაციების სამუშაოების დასრულება და იმ საგზაო ინფრასტრუქტურაზე სარეაბილიტაციო სამუშაომ საკმაოდ დიდი თანხები წაიღო. და შესაბამისად წელს იმის შესაძლებლობა, რომ ახალი მიმართულებით რაღაც გვეფიქრა, ჯერჯერობით ეს რესურსი არ აგვაქვს, იმიტომ იმ პრობლემური საკითხის მოგვარება დგას დღის წესრიგში პირველი. და აი მომავალი წლიდან ცოტა ის რესურსები რაც რო გამოთავისუფლდება, ამაზე ცალკე მუშაობა მიდის და რა თქმა უნდა ეს უკვე შემდგომში და წელს ცალსახად ეს მიმართულება არჩეული, რომ ეს მიმართულებები, რასაც მინდა მაქსიმალურად დავფაროთ, რომ ქალაქში არსებული ეს პრობლემები მოგვარდეს. ისევე როგორც არის მაგალითად ჩვენ შემთხვევაში წელს სრულდება ზღვაში ჩამშვები სანიაღვრე სისტემის კოლექტორი, ამ კოლექტორზე სესხის ფარგლებში ხდება, მაგრამ მისი ზღვაში გამშვები დანადგარი, ანუ ეგრეთ წოდებული მოწყობილობები, რაც არის ეს მუნიციპალური ბიუჯეტით უნდა დაფინანსდეს, 9 მილიონი ლარი ამას ჭირდება, დაახლოებით სესხების მომსახურების თანხა გაგვეზარდა, იმიტომ რომ გადახდის გრაფიკებმა მოვიდა დღემდე და ამიტომ დაახლოებით 9 მილიონი იქ 11 მილიონამდე ის გაგვეზარდა, ამან რესურსი წაიღო გარკვეული ბიუჯეტის ამ მიმართულებით და შესაბამისად ცოტა ამ სიახლეების და ანონსებისაგან ჯერჯერობით პირველად ორიენტში ის რაც ჩამოთვალეთ იმის გარეშე ესე ვერ ვიტყვით რომ რაიმეს დავანონსებთ. შეიძლება? დიახ, ბრძანეთ. კი, ბრძანეთ.